ლაფანყურში აქაური ქისტები დაიხოცნენ. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? ხომ აქაურები ბრძანდებით? არა, ჩვენ ბირკიანიდან. აი მოჯახშია. აი რომელი ჭიშკარი როა? მოასვენეს უკვე? არა. არ მო. დაგვარები არა. მარგოშვილი. მარგოშვილი. ეს ერთი გვარი იცი და დანარჩენები? ხო, ჩვენ არაფერი არ ვიცი. სულ რამდენები არიან? რა ვიცი რამდენი, ამ სამი არიან რაც. სულ აქედან ხო სამი. ესე როგორც ტერორისტებად გაასაღეს ესენი იყვნენ. ხო, არ იყვნენ ეგენი ტერორისტები. არა, კი ვიცი, მაგრამ დოიძახდნენ ეგრე. საქმიანობას ეწეოდა ეს მარგოშვილი, ვინ იყო, რას წარმოადგენდა? რა ვიცი, არაფერი. სწავლობდა თბილისში და იქიდან წავიდა. საფრანგეთში იყო მგონი, იქიდან ჩამოსული. დედმამასაც არ ნახი, არა ვიცი, არ ვიცი ჩვენ. ესე ვიცი. ფესტივალი საიდან? ა? ფესტივალი საიდან? რატომ უნდა შე? უნდა გადავიდო. არ შეიძლება აქ გადავიდო. რატოში და? არ ვიცი. ვინ გითხრა შეიძლება? ყველა ასე ამბობს, ა, ერთი უკვე წავიდა. ვინ წავ? ის მანქანაოდ გაზევით. მაგათაც უთხარით და არ შეიძლება გადაღება. ეს არ შეიძლება თუ საერთოდ? საერთოდ. აბა რა იყვნენ და გადაიღეს? ვინ? ნავი. ამბობენ გადაიღეს. აქ არავინ არ იყო, მერე რომ მოვიდნენ, მერე გადაიღეს. აბა თუ არ შეიძლება როგორ გადაიღეს? არავის არ შეეკითხნენ და ასე გადაიღეს. აქ ვინმე რო ყოფილიყო მან. ვინ გადააღებინეს? ეს უნდა დაიკრძალოს ვინმე? ან ამ დღეებში ხომ არის შეთანხმებით? არ ვიცი, როცა მოიტანენ, მაშინ დაკრძალონ. და სოფელში არავინ არ არის მიცვალებული? არა? ჩეჩნები არიან. აბა ვინ ჩეჩნები? არ ვიცით, აქ არ ცხოვრობენ, იქიდან შემოდიოდნენ გროზნოდან. და აქ დაიღუპნენ? და რა მიზეზით ხომ არიცი? აი, საომრად მოდიოდნენ აქ. არ ვიცი, რატომ დახვდნენ. ქისტებთან მოდიოდნენ საომრად? თუ ვისთან? არ ვიცი, იარაღიც მოჰქონდათ. და ისინ და ჩეჩნები რო არიან ახლა დაღუპულები, თქვენ უნდა დაასაფლაოთ? კი, აქ ყავთ ესავები და აქ საქართველოში რო არიან. და ამ სასაფლაოზე უნდა დაიკრძალონ? და როდის ეგ არიცი? არიცი. კარგი ბიჭი იყო, სწავლობდა თბილისში. სასწავლოდ, ეხა თბილისში სწავლობდა? რამდენი წლის არის? არიცი, რამდენი. და საზღვარგარეთ ცხოვრობდაო, როგორც ვიცი? არ ვიცი, მე სწავლობდა, მე ვიცი თავი. ეხა თბილისში სწავლობდა, როგორც თბილისში სწავლობდა, თუ ისაზვარგარეთ იყო დასული ეგარიცი. მარია ძალიან პიროვნება თვითონ, კარგი ბიჭი იყო, კარგად ახსენე. ია ხო ხელა დუში არ ცხოვრობდა ამ ეტაპზე, ხო, ამჟამად ეგ ბიჭი? არა, ეგ არ ცხოვრობდა დუში. თბილისში ცხოვრობდა? გარე, მოდი თან. თან სწავლობდა და თან თბილისში იყო? თბილისში ადრე სწავლობდა, ახლა არ ვიცი ამჟამად. ეგ ორი წლის თუ სამი წლის წინ იქეს. დასული იყო ორი წელი. სწორედ ჯობია. თქვენ იცნობდით ბებია იმას? ასლან მარგოშვილი, შეხვედრით ხართ მაგ ბავშვს? არა. თქვენ გოგონებო იცნობდით ასლან მარგოშვილს? კი, ვიცნობ. როგორ, რამდენი წლის იყო ახლა ის ბიჭი? 21. და სასწავლობდა? ეხლა სტუდენტი იყო? კი, თბილისში სწავლობდა. რომელ კურსზე იყო? მესამეზე უნდა ყოფილიყო თუ მეორეზე. და როგორი პიროვნება იყო ეს? კარგი პიროვნება იყო, მაგაზე. პიროვნება ძალიან კაი ბიჭი იყო, ძალიან. უმაღლესი. ყველათვის დადებითი იყო. დედა პედაგოგი ხავს მამაც, განათლებული, კაი ხალხი არის, ძალიან უმაღლესი, კარგი. დედა აქ არის, დუის სკოლაშია მასა. დუის სკოლაში თუ წინებანში ორგანტა. მამაც უმაღლეს განათლებით, ძალიან უმაღლესი ოჯახი აქვს, მაგაცე ისეთ რამის კაცშვილი არ იტოს. და მაგით ბიძა ყველანი კაი შთამომავლობა არიან ეგ ხალხი. და ეს აი ტერორისტები იყვნენ, რომ დაიგეთ. სულ მასწავლებლები და განათლებული ხალხი. დაიგეთ ამაზე.
არაფერი არ არის გაგუდიე ჩვენ ნამდვილად სიმართლე როგორ არ არის ასთან არა როგორ გიკაჭება მაგისთან რა მის ვინ წარმოვიდგენს ძალიან უმაღლე არაფერში არ ჩემშნეული ორივე ძმები სწავლობენ სტუდენტები იყვნენ კარგი ბიძებით ბიძაშვილებით მამიდები მაგის მამის მამაც უმაღლეს ადამიანი თქვენი სახელი გოგონი მარიამ. ეს ბიჭი საზღვარგარეთ ცხოვრობდა? არ ვიცი მე არაფერი არ ვიცი.